თქვენ ახლა ისევ მოხვედით ჩემთან. ვინც გვერდით მყავდა ბრძოლის ველზე და ვინც დაეცა, იმ მეგობრების მოგონებებო, ოზეთის ხილის ხეებო ჟამის, მოგონებებო შერწყმულნო და შეერთებულნო, ბეწვის მრავალი ნაჭრით კერავენ და ბოლოს მაინც ერთია მანტო, ანდა 1000 იჭრება ომში და იბეჭდება მერე გაზეთში. მხოლოდ პატარა ინფორმაცია. ომოჩვენებავ შეუხებელო და ჩემს ცვალებად ორეულად გადაქცეულო. ო ინდიელო ჩასაფრებულო რომ ეფარები მარადისობას, შენ ახლა ჩემსკენ მოცოცავ ლანდო, მაგრამ თქვენ უკვე არ გესმით ჩემი. და არც ის იცით, რომ მე თქვენს შემდეგ საოცარი ლექსები ვწერე, მაშინ როდესაც მე მესმის თქვენი, მე მესმის თქვენი და ისევ გხედავთ. ო ბედიღბალო, ურიცხო ლანდო დე მზე იყოს თქვენი მფარველი, რადგან გიყვარვართ და არასოდეს არ მიმატოვებთ. და რომ სულ მუდამ იცეკვებთ მზეში, ისე რომ მტვერი არ ავარდება, მზე წერს და ლანდი მზის მელანია, სტრიქონებია ჩემი სინათლის, კიდობანია სინანულისა და მცირებული არის უფალი.